David Berzenishvili aris pirdapir etershi saqao mshvidobisa zalyan didi matloba rom monatsileobt gadatsemashi chven ak unda shevapasot uprostorit vtsilobt shevapasot ganvlili erti tseli batno dato zustad 1 oktobers sheitsvala khelisupleba modi tkventan saubars davitsqep am kitqvit margvelashvilis mtavari fraza rom koabitatsia damtavdeba 27 sektembers tu is gaimarjebs ukatsravat oktobers nishnavs tu ara imas rom tu kitkveni kandidati gaxteba prezidenti represiebi sheileba daitsqos qopili magalchinosnebis mimart ak itkva es sitqva represia da amitom me gavimeoreb gismend მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენ სტუმრებს. ალბათ ნოინგა სიამოვნებს ისე თქვენი რესპონდენტობა. დიდი მადლობა, მე ძალიან სიამოვნებს თქვენ დანახვა ჩემზე. რა თქმა უნდა 27 ოქტომბერს კოჰაბიტაცია დასრულდება და არ არის ახალი კლიშეების შესაქმნელი. კოჰაბიტაცია პოლიტიკური არის მაშინ და იმ დროს და იმ ვითარებაში როდესაც ხელისუფლების ერთი შტო არის ერთი პოლიტიკური ძალის ხელში, სხვა შტო ან სხვა შტოები არის სხვა პოლიტიკური ძალის ხელში. 27 ოქტომბერს გიორგი მარგველაშვილი გახდება საქართველოს პრეზიდენტი და როგორც საპარლამენტო ხელისუფლება, ისე აღმასრულებელი ხელისუფლება, ისე ახალი კონსტიტუციის შესაბამისად წარმომადგენლობითი ფუნქციის მქონე არბიტრი პრეზიდენტი და სხვა ფუნქციებიც აქვს, იქნება ერთი პოლიტიკური ძალის წარმომადგენლები და საკოჰაბიტაციო არ იქნება. ამიტომ არ გვინდა რაღაცა დამატებითი ფანტომების და საფრთხეების შეკრა. კოჰაბიტაციის დასრულება არის ანაბანა, როცა ხელისუფლებაში არის ერთი და იგივე პოლიტიკური ძალა ყველა შტოში. მაგრამ დედაქალაქის მერი ხომ არის ნაციონალები? ანუ ადგილობრივ ორგანოებზე მაქვს საუბარი თვითმმართველობა? ნაციონალურ მოძრაობას პარტია რო შეექმნა და არა სახელისუფლებო ბიუროკრატია, მაშინ თვითმმართველობა ისე არ ჩამოეშლებოდა მათი საყვარელი ტერმინი რო გავიხსენო, როგორც ჩამოეშალა. ძალიან ალაგ-ალაგ შერჩა ნაციონალურ მოძრაობას თვითმმართველობებში საკუთარი პოლიტიკური დასახდენი. ამ ხალხის საკმაო ნაწილი საკუთარი ამომრჩევლის გემოვნების შესაბამისად, ზოგი მერკანტიული ინტერესით, ზოგი პოლიტიკური ინტერესით დღეს არ არის ნაციონალური მოძრაობის შემადგენლობაში. ამიტომ თვითმმართველობებშიც თითეული რაღაც ალკეული გამონაკლისების გარდა ნაციონალურ მოძრაობას დღეს არ აქვს ხელისუფლება არც ადგილობრივ დონეს. ასე რომ საკოჰაბიტაციო არც ცენტრში და არც ადგილებზე არავისთან არ არის. მაგრამ მე მესმის რას დევ თქვენ ამ კითხვაში, მესმის მაგზის ზურა ჭიაბერაშვილი, რომელზეც საქმეა აღძრული. მე მივესალმე თავის დროზე იმას, რომ აღკვეთი ღონისძიება მის მიმართ არ იქნა საპატრონო ღონისძიება გამოყენებული. მაგრამ გასაგებია, რისკის ქვეშ არის, საფრთხის ქვეშ არის და წინა ხელისუფლების ძალიან ბევრი წარმომადგენელი იქცა იმ ფსევდოდემოკრატიული, ფსევდორეფორმატორული კურსის მძევლად, რასაც ატარებდა სააკაშვილის ხელისუფლება მრავალი წლის განმავლობაში, განსაკუთრებით 2007 წლის ნოემბრის შემდეგ. რეპრესიები, დარბევა მიტინგის, ორი დაკავებული არჩევნები და სრულიად უპასუხისმგებლო ქმედებები, როდესაც ამოეგო რუსეთის პროვოკაციაზე 2008 წლის აგვისტოში და შემდეგ ცოცხები და ასე შემდეგ. ძალიან ცუდი მემკვიდრეობა მივიღეთ ჩვენ განსაკუთრებით ბოლო 5 წლის განმავლობაში ნაციონალური ხელისუფლებისაგან. დღეს პარლამენტში აეხლას დებატები მიმდინარეობს და ესე იგი ძალიან შემართულად ლაპარაკობენ, სულ დაზეპირებული აქვს ჩვენი პროგრამა, სხვათა შორის სწორად ბრძანა დავით ზურაბიშვილმა. ჩვენი პროგრამის დანაპირებების ველაპარაკეთ და არა კონკრეტულად ვინ რა თქვა რომელიღაცა შეხვედრაზე. არსად არ გვიწერია ჩვენ პროგრამაში, რომ პირველ წელს იქნება 220 ლარი პენსია და საარსებო მინიმუმი, მაგრამ 100 ლარიანი პენსია 100 ლარამდე წლების განმავლობაში რომ ზრდიდა ნაციონალური მოძრაობა 150 ლარი გავხადეთ უკვე ჩვენ 9 თვეში. ეს სერიოზული წინსვლა არის. სოფლის მეურნეობაში იყო კვეთრი ჩავარდნა.
და საერთოდ ბენდუკიძის და სხვების იდეოლოგია ისეთი იყო, რომ საქართველოს სოფელი საერთოდ არ ჭირდება. Სინგაპური იყო იდეალად მიჩნეული. Სინგაპურის ეკონომიკას ჩვენ ვერ შევწუდებით, ჩვენ კი არა ევროპის სამყარო ქვეყნებს უჭირთ იმ პარამეტრებზე გასვლა, მაგრამ მე ვიცი რატო იყო სააკაშვილისთვის და მისი მომხრეებისთვის სინგაპური მიმზიდველი. Სინგაპურში არ არის ორი რამ. Არ არის სოფელი და არ არის დემოკრატია. Აი ეს იყო სააკაშვილის მთელი ქმედებები. Შარშან ზუსტად ერთი წლის წინ ქართველმა მომხრეებმა, საქართველოს მოქალაქეებმა ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღეს, ძალიან დიდი წნეხის მიუხედავად, რა ლაპარაკი არის იმაზე, რომ წინა ხელისუფლებას რაიმე წარმატებები ჰქონდა ბოლო ხუთი წლის განმავლობაში. Მე ამას ხაზს უსვა. Ბოლო ხუთი წლის განმავლობაში, თორე ახლა დემოკრატიის მშენებელი 2004 წლიდან რო ყოფილიყო სააკაშვილი, რესპუბლიკელები გამარჯვებული ბლოკიდან არ წავიდოდით ოპოზიციაში. Პირველივე დამოუკიდებელი არჩევნები აჭარის უმაღლეს საბჭოში მათ გააყალბეს 2004 წლის ივნისში, საშინელი კონსტიტუცია მიიღეს აჭარის და მერე ჭრაკერვა კონსტიტუციის მანამდე 2004 წლის 6 თებერვალს. Ძალიან ცუდი მემკვიდრეობა დატოვეს, ამის მიუხედავად ჩვენ რეალურად უყურებთ იმ ვითარებას, რაშიც ვართ. Რა თქმა უნდა, სრულიად გასაგებია ჩვენი მოსახლეობის საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილის პრეტენზიები. Ძალიან ბევრ ადამიანს გაუჩნდა უკვე ეს პრეტენზიები, იგივე სამართლიანობის აღდგენის მხრივ. Მათ 10-12% თუ აქვს და აგერ მივიღებთ საპრეზიდენტო არჩევნებში მათ რეალურ შედეგებს. Აგერ მივიღებთ. Ისინი ხომ არ არიან ხელისუფლების ოპონენტები. Mati მთავარი ამოცანა, მათი ყოფილი სპიკერი, მათი ყოფილი თანაგუნდელი 7 ნოემბრის თანაავტორი ნინო ბურჯანაძე იქნებ მომდევნო სპიკერმა დათო ბაქრაძემ 1-2%-ით მეორე მესამე ადგილებისათვის ჭიდილში დაამარცხოს. Ნაციონალური მოძრაობა არ არის დღეს პოლიტიკური ალტერნატივა. Ნაციონალური მოძრაობის ამოცანა პოლიტიკურ პარტიად გადაქცევა ოპოზიციაში საკმაოდ სუსტი სასტარტო პოზიციაა. დიდი მადლობა. შეძლებენ ამას თუ ვერ შეძლებენ, სწორედ ამას გვიჩვენებს 27 ოქტომბერს. Ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, ბატონო დათო, იმედია, როცა თბილისში ჩამობძანდებით, მე უფრო ხანგრძლივი დიალოგი შედგება.